13 საათი 43 წუთი შესრულდა. ძვირფასო ტელემაყურებლობა საათის მიწურულს დაგიბრუნდით. კვლავაც პირდაპირ ეთერში ვარ. მოგესალმებით. თამამად შემიძლიათ ისევ და ისევ გითხრათ შუადღე მშვიდობისა და თუ კი დაგველოდეთ და კვლავ ჩვენთან ერთად ხართ, ამისთვის უთვალავი მადლობა მინდა გადაგიხადოთ მე თქვენ. მოკლედ არ დაგიბრუნდით მარტო, დაგიბრუნდით კვლავაც სტუმართან ერთად. არ ვიცი რამდენად ხართ ინფორმირებულები, მაგრამ თუ კი არ გაქვთ ცნობები და ინფორმაცია, აქვე გეტყვით, რომ გუშინ 29 მარტს საქართველოს თამბაქოს გარეშე აღინიშნება ესეთი არაჩვეულებრივი დღე, არაჩვეულებრივი რამდენად არის არ ვიცი, მაგრამ სტუმარი, რომელსაც ახლა მე გაგაცნობ და რომელსაც ძალიან კარგად იცნობთ, რომ არაჩვეულებრივი ადამიანია, ალბათ ამაში დამეთანხმებით. დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრის იმერეთის სამმართველოს უფროსი ბატონი გოჩა გიორგიძე. მოგესალმები ბატონო გოჩა, დიდი მადლობა, რომ ხართ გადაცემის სტუმარი და ვისაუბრებთ ისეთ მნიშვნელოვან თემაზე, როგორიც არის თამბაქო, მისი გამოყენება და ის უკიდურგანოდ მნიშვნელოვანი და ასე ვთქვათ, ვრცელი უკუჩვენებები, რომელიც მას ახასიათებს თითქმის ნებისმიერ ასაკში, არ ვიცი, ამ ყველაფრის სტატისტიკაზე თქვენ უკეთ ისაუბრებთ შუადღე მშვიდობისა. შუადღე მშვიდობისა, მივესალმები ჩვენს ტელემაყურებელს, მოგესალმებით თქვენ. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ, რომ ყველა ჩვენს თემას, ყველა მნიშვნელოვან აქტივობას, რომელიც არის საზოგადოებრივი ჯანმრთელობისთვის უმნიშვნელოვანესი საკითხის ეხმიანებით და ყოველთვის აშუქებთ ძალიან საინტერესოდ. რაც შეეხება თავად იმ დღეს 29 მარტი, როგორც აღნიშნეთ, არის საქართველოს თამბაქოს გარეშე და მიუხედავად იმისა, რომ ამ დღეს ყოველწლიურად აღნიშნავთ საზოგადოებრივი ჯანდაცვის სამსახურების მეშვეობით და აღინიშნება მთელ საქართველოში, წლევანდელ წელს განსაკუთრებული დატვირთვა შეიძინა ამ დღის აღნიშვნამ, რამე თუ როგორც მოგეხსენებათ, უკვე 1 მაისიდან 2018 წლის შედის ზალაში მნიშვნელოვანი ცვლილებები ჯანდაცვის შესახებ კანონმდებლობაში შეტანილი, რომელიც ითვალისწინებს სერიოზულ აკრძალვებს და სერიოზულ, ასე ვთქვათ, ღონისძიებების გატარებას, მათ შორის სადამსჯელო ღონისძიებების გატარებას იმ დაწესებულებებზე, რომლებიც ამ აკრძალვებს არ დაემორჩილებიან და ეს ღონისძიებები კი მიმართულია მთლიანობაში იქეთ, რომ ჩვენ 1 მაისიდან უნდა განვანთავისუფლოთ ჩვენი სივრცე თამბაქოს კვამლისაგან. მოკლედ ბატონო გოჩა, თქვენ მე ვართ არამწეველები და ჩვენ გვიხარია მოვისმინოთ ესეთი ინფორმაცია, მაგრამ არსებობენ ადამიანები, ვინც რეგულარული მწეველები არიან და თქვენი აზრით რა შეგრძნებებს გამოიწვევს? ქართველები მით უმეტეს არ ვართ კანონმორჩილები, არ გვიყვარს სიახლეები და მით უმეტეს აკრძალვებს ვერავინ გვაკადრებს. თქვენი აზრით, კანონი, რომელიც ემზადება უკვე როგორც აღნიშნეთ 1 მაისიდან ჩაშვებისთვის და იმისთვის, რომ ჩვენი ინტერესები დაიცვას ესე თუ ისე და დაარეგულიროს სიტუაცია. როგორ შეხვდება ამას საზოგადოება? მოდით, აი ბოლო პერიოდში უფრო ხშირად მიწევს უკვე ამ თემებზე საუბარი და ალბათ ეს ინტენსივობა უნდა გავაგრძელოთ კიდევაც, ეს არის ჩვენი მოვალეობა და სულ ამბობ ერთ რამეს და უსვამ ხაზს. გავმიჯნოთ რა არის უფლებები და რა არის არჩევანი. ადამიანის კონსტიტუციური უფლება არის, რომ ის იყოს ჯანმრთელი და იცხოვროს ჯანმრთელ გარემოში. ეს არის ჩვენი უფლება. ხოლო თამბაქოს მომხმარებელი თუ ჩვენ იმაზე დაგვიწყებს საუბარს, რომ ვინმე არ ღვევს ჩემს უფლებას, რომ მიგრძალავს მოწევას, ეს აბსოლუტურად არასწორი მსჯელობა, არასწორი, ასე ვთქვათ, პოზიცია ამ პიროვნებების მხრიდან, რამე თუ ეს არ არის მათი უფლება, არამედ ეს არის მათი ცხოვრებისეული არჩევანი. მათ აირჩიეს თამბაქოსთან ერთად ცხოვრება და მათ არც არავინ უგრძალავს თამბაქოს მოხმარებაზე თავის დანებებას, უბრალოდ ეზღუდებათ გარკვეული სივრცეები იმის გამო, რომ მათ დაუნებურად, თუ კი თვითონ ვერ ხვდებიან და ვერ გააცნობიერეს ის, რომ სხვა ადამიანს ბავშვთან ერთად, ქალბატონთან ერთად, სხვა ადამიანთან ერთად არ უნდა მოწიონ თამბაქო და მას არ უნდა შეაბოლონ, ასე ვთქვათ, სახეში, თუ კი ეს ისე ვერ გააცნობიერეს, უბრალოდ კანონი თხოვს მათ, რომ აი იცით რა, თქვენი არჩევანი განახორციელოთ სხვაგან, ამისათვის გაცილებით მეტი სივრცე გაქვთ ღია გარეთ, შენობის გარეთ, ნებისმიერი ტიპის შენობის გარეთ და ეს კანონია და ეს აკრძალვა მოიცავს სწორედ იმას, რომ აბსოლუტურად ყველა შენობაში, ყველა დახურული ტიპის შენობაში, თუ ნახევრად დახურული ტიპის შენობაში, სადაც 50% არის კედლებით შემოსაზღვრული და სახურავითა და იატაკით,
ყველგან იკრძალება თამბაქოს მოხმარება და ყველგან თამბაქოს მოხმარება ჯარიმდება. ეხლა რატომ მივედით აქამდე, ხო, ამაზეც მინდა ორიოდე სიტყვა გითხრათ. რატო დადგა დღის წესრიგში თქვათ ასე აქტიურად და აქტუალურად ეს თემა და რატო მიიღო საქართველოს პარლამენტმა ეს უმნიშვნელოვანესი გადაწყვეტილება? ამას წინ უსწრებდა მთელი რიგი ასე ვთქვათ პრობლემების ანალიზი, რომელიც თქვათ ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციასთან ერთად დაავადებათა კონტროლის ცენტრის არაგადამდებ დაავადებათა დეპარტამენტმა დაამუშავა და ეს ეფუძნება ძალიან მნიშვნელოვან კვლევებს, რომელიც საქართველოში ჩატარდა ბოლო წლების განმავლობაში. ამ კვლევების მიხედვით რო ავიღოთ მსოფლიო სტატისტიკა, ესე გამოიყურება სადღაც 1,1 მილიონი მომხმარებელი არის თამბაქოსი. 7 მილიონი იღუპება ყოველწლიურად. საქართველოში ჩვენი სტატისტიკა 11,400 ადამიანი იღუპება თამბაქოს მოხმარებით გამოწვეული დაავადებებით. აქედან 2100 თამბაქოს მეორადი მომხმარებელი იღუპება, რომელიც თვითონ არ მოიხმარს თამბაქოს, მაგრამ იმის გამო, რომ სხვა იმ გარემოში ეწევა, სადაც ის იმყოფება, იღუპება პასიური მწვეველი. მათ შორის მე არ მინდა კონკრეტული შემთხვევები მოვუყვევ თქვათ აქ, მაგრამ გვაქვს კონკრეტული ინდივიდუალური ისტორიები ადამიანების, რომლებიც ყვებიან, რომ ვერ უსვამდნენ მას დიდი ხნის განმავლობაში დიაგნოზს დაავადების შესახებ, იმის გამო, რომ თვითონ არ იყო მომხმარებელი და ვერ მიიტანეს ეჭვი, თუ შეიძლება თამბაქოს მეორადი მოხმარებით ყოფილიყო პრობლემა გამოწვეული და ძალიან ბევრი ესეთი ისტორიები შეგვიძლია, რომ გავიხსენოთ. არსებობს ესეთი მითი, არ ვიცი, რამდენად არის რეალობა, რომ თამბაქო პასიური წელს გაცილებით მეტ ზიანს აყენებს, ვიდრე მომხმარებელს. ეს მითია თუ რეალობა? გაცილებით მეტი არის, რა თქმა უნდა, ეს ზიანი, იმიტომ რომ თამბაქოს ინდივიდუალური მოხმარების შემთხვევაში შეიძლება ადამიანმა თქვათ იგივე გარე სივრცეში ერთი ხელი თამბაქო მოიხმაროს, ხოლო როდესაც სივრცე გარემო არის მუდმივად დაბინძურებული თამბაქოს კვამლით და მუდმივად უწევს ადამიანს ამ კვამლში ყოფნა, ბუნებრივია ეს გაცილებით უფრო მეტ რისკს და მეტ ზიანს აყენებს მის ორგანიზმს. მათ შორის აი ამ აკრძალვებით, ამ კანონმდებლობით ეხლა იგრძალება სადარბაზოებშიც მოწევა. სადარბაზოებში მოწევა იგრძალება იმის გამო, რომ ისიც რა თქმა უნდა არ არის ნახევრად დახურული სივრცეა და თან თქვენ თუ დააკვირვები ხართ, როდესმე ხშირ შემთხვევაში ადამიანები გადიან, თქვა ზოგ შემთხვევაში შენობიდან ეწევიან სადარბაზოში. და ამ სადარბაზოში შეიძლება ბავშვი ამოდიოდეს, მოხუცი მოძრაობდეს ამ კიბეებზე და სადარბაზოში ძალიან დიდხანს რჩება თამბაქოს კვამლი. და ამ ფიზიკური დატვირთვის დროს, როდესაც ადამიანი საფეხურებზე კიბეებზე გადაადგილება, როდესაც მისი ფილტრები გაცილებით უფრო მეტი დატვირთვით მუშაობს, მის მეტი თამბაქოს ეს მავნე კვამლის შესუნთქვა ხდება ორგანიზმისთვის, შესაბამისად ზიანიც გაცილებით უფრო მეტი შეიძლება მიადგეს ადამიანს. და ისევ და ისევ სტატისტიკასაც რო გავყვეთ კიდე 6 წამში დღეს მსოფლიოში ერთი ადამიანი იღუპება თამბაქოს ზიანით. თუ ჩვენ არ გავატარებდით ღონისძიებებს, არ დავიწყებთ ქმედით ღონისძიებების გატარებას, ეს ციფრი კიდევ უფრო კატასტროფული გახდება წლების განმავლობაში და შეიძლება 1 წამში, 4 წამში ერთი ადამიანი დაიღუპოს უკვე, არა 6 წამში. საქართველოს რეალობაში კი შეიძლება მივიღოთ ის მომდევნო 15 წლის განმავლობაში, თუ ჩვენ ამ ცვლილებებს არ გავატარებთ, თუ ჩვენ არ გავანთავისუფლებთ გარემოს თამბაქოს კვამლისაგან, 171,000 ადამიანი შეიძლება დაიღუპოს ნაადრევად თამბაქოს მოხმარებით გამოწვეული ზიანის შედეგად. და თუ კი ჩვენ ყველა ამ ქმედებას განვახორციელებთ, ასევე დათვლილი ეს სტატისტიკურად, რომ ამით ჩვენ გადავარჩენთ 53,000 ადამიანის სიცოცხლეს მომდევნო 15 წლის განმავლობაში. ნუ თუ შეიძლება რომ ამაზე ვთქვათ, ვინმემ თქვას, თუნდაც მომხმარებელმა, რომ მას ეს არ აინტერესებს და ის ამ კანონს არ შეუწყობს მის განხორციელებას ხელს. თუნდაც იყოს მომხმარებელი, იმიტომ რომ ყველამ უნდა შეიძლება მე მომხმარებელი ვარ, მაგრამ ჩემს უკან ხო ჩემი შვილი დგას. ჩემი ოჯახის წევრები დგანან, ჩემი მშობლები დგანან, ჩემი მეგობრები დგანან. ნუ თუ არ უზრუნავთ ჩვენ მასზე და არ უნდა ვიზრუნოთ. გოჩა, მშობლებს მოდი მივცეთ ინფორმირებულობა იმის შესახებ, თუ კი მათ ყავს შვილები 13, 14, 12 წლის. მე მინახავს სამწუხაროდ ქუჩაში უფრო დაბალი ასაკის ბავშვები ეწევიან სიგარეტს, ან თამბაქოს მომხმარებლები ეგრეთ თუ კი ვიტყვით. რას ურჩევთ მშობლებს, როგორ უნდა გააკონტროლონ შვილები და ნაადრევ ასაკში, ზედმეტად ნაადრევ ასაკში თამბაქოს მოხმარებამ რა შეიძლება გამოიწვიოს?
რა თქმა უნდა, პრობლემები ისე როგორც დასულ ასაკში ვითარდება თამბაქოს მოხმარებით და ეს არის ძირითადად სადღაც გულსიზრდათა დაავადებების განვითარების რისკი გვაქვს 69%-მდე, 14% სიმსივნური დაავადებების განვითარების რისკი და ასევე სხვა ტრამული პრობლემები, გარდაცვალების რისკი თამბაქოს მოხმარებით. გაცილებით უფრო მაღალი არის ბუნებრივია ბავშვის განვითარებად ორგანიზმზე თამბაქოს მავნე ზეგავლენით მიყენებული ზიანი. როგორ უნდა მოიქცნენ მშობლები ამ შემთხვევაში, ცოტა ეს უფრო ესე ვთქვათ რთული საკითხია, მაგრამ პირველ რიგში მოდი დავიწყოთ იქედან, რომ მთელი ეს პოლიტიკა მიმართულია იმისაკენ, რომ საზოგადოებაში თამბაქოს მოხმარება შემცირდეს. თუკი ჩვენ შევიზღუდავთ ბავშვებს და იქნება სკოლა აბსოლუტურად თავისუფალი თამბაქოსაგან, იქნება ბაღი აბსოლუტურად თავისუფალი თამბაქოს კვალმისაგან, იქნება გარემო, ვთქვათ, მათ შორის ამ კანონით 2020 წლიდან უკვე სტადიონებზე აკრძალვოთ შევაძალაში და სტადიონებზეც უნდა აიგრძალოს. როდესაც ჰოლოგრამების დატანა მოხდება უკვე 65%-ზე თამბაქოს კოლოფის, ესეც 2020 წლიდან შევაძალაში და იქნება ეს ამგრძალავი, ასე ვთქვათ, ასევე საინფორმაციო შინაარსის ტექსტები დატანილი თვითონ თამბაქოს კოლოფებზე, არ იქნება სარეკლამო შეფუთვები, არ იქნება რეკლამირება ტელევიზიით, არ იქნება რეკლამირება გაყიდვების ადგილებში. ეს ყველაფერი ბუნებრივია, შეამცირებს ადრეულ ასაკში ბავშვებში თამბაქოს მოხმარებას და მოახდენს ამის პრევენციას. ამავდროულად ეს პრევენციული ღონისძიებები უნდა გატარდეს, ვთქვათ, იგივე საგანმანათლებლო საინფორმაციო კუთხით. მაქსიმალურად აქტიურად წარიმართება მუშაობა ისევე სკოლებში, უმაღლეს სასწავლებლებში, სხვადასხვა ვთქვათ სამედიცინო თუ არასამედიცინო დაწესებულებებში შეხვედრებით, რათა მოსახლეობას და ბავშვებს მეტი ინფორმაცია მივაწოდოთ თამბაქოს მავნე მოხმარების შესახებ. და ეს ყველაფერი მოგცემს ჩვენ შედეგს, რომ ბავშვებში პოპულარული მოდური აღარ უნდა იყოს. და იგივე აი ვთქვათ დღეს რო გვაქვს სარეკლამო შეფუთვები, რომელიც იზიდავს რა, ძალიან საკმაოდ გონიერი, შეიძლება ასე ვთქვათ, მაინც პოზიტიური შეფასება რო გავუკეთოთ, გონიერი და საკმაოდ კრეატიულები არიან თამბაქოს მწარმოებლები და აი თვითონ თამბაქოს პროდუქციას ისე უცვლიან მარკეტინგულად გარკვეულ სახეს, რომ რაც შეიძლება მიმზიდველი იყოს ბავშვისთვის, მოზარდისთვის, ქალბატონისთვის, აი ქალბატონებისთვის მაგალითად შექმნეს ესე ლიფტისებურად გასაწევი კოლოფები, წვრილი სიგარეტები, სხვადასხვა ფერის შიგნით განთავსებული სიგარეტები, მათ მანიკურებს მოუხდეს, როდესაც ხელში დაიჭერენ და უფრო ელეგანტურები იყვნენ თითქოს, ბრჭყალებში ვიტყვი, თითქოს ეს რაიმე ელეგანტურობას მატებს ქალბატონს. დამეწუნეთ ეს ნამდვილად ასე არა, მაგრამ აი მეშმაკობით ცდილობენ რომ მოგხვიბლონ და შეაყვარონ. ბატონო, კარგად იხიბლებიან. იცით რა, ეს ადამიანის ბუნებაა, როდესაც რაღაც თუ არა გაქვს ინფორმაცია მის მავნებლობაზე, ეს გარკვეული რაღაც მომხიბლელი, გარეგნული თვისებები უფრო ხიბლავს და გიზიდავს და რომ წავალებს არ აქვს ინფორმაცია მათი მავნებლობის შესახებ. ალბათ საკმარისად არა, გაცნობიერებული არ აქვს. ინფორმაცია აქვს, მაგრამ არ აქვს საკმარისად გაცნობიერებული ის პრობლემები, ის რისკები, რომელიც ამასთან არის დაკავშირებული. არ ვაცნობიერებთ ხშირ შემთხვევაში არა თუ ეგ რისკი, არამედ აი ბევრჯერ შეიძლება გვსმენია ესეთი რაღაცა არ შევხვედრილოთ, როდესაც ვთქვათ შვილის თანდასწრებით მშობელი ეწევა. რო გაიზრდა, წამოიზრდება ეს შვილი, შეიძლება მშობელმა უთხრას, რომ აი თამბაქო არ უნდა მოწიო, ხო იცი, ცუდი, აი ნახე როგორ მახველებს, მაგრამ თვითონ რო ეწევა სახში ბავშვთან ერთად, ეს რას დავაბრალოთ, მის გაუთვითცნობიერებულობას თუ არ უნდა დავაბრალოთ, მას სხვა რა არის, რომ მან არ იცის, რომ ამით მის ბავშვს ნებს. თორე დამერწმუნეთ, მე ვერ ვნახავთ მშობელს, რომელსაც შვილის ავადმყოფობა უნდა. არა აქვს გაცნობიერებული სწორედ ის, რომ თამბაქოს მეორადი კვამლი, ან თამბაქოს მოხმარება იწვევს სწორედ იმ ობსტრუქციებს, იმ რთულ მდგომარეობებს, გულსიზრდათა დაავადებების კუთხით, რომელიც ბავშვებში ძალიან გაგვივითარდა და ძალიან შემოგვეჩვია ობსტრუქციული დაავადებები, რის გამოც მე ათასობით ლარს ხარჯევს იგივე ეს მშობელი, რომელიც სახში 5 ლარიანი სიგარეტით ბავშვს აბოლებს
და მიყავს მე ბაკურიაში და სურავში რომ მას ჯანმრთელობის მდგომარეობა გამოუსწოროს და ის საერთოდ არ აქვს გაცნობიერებული ამ დროს ეს დაავადება თვითონ მისი ბრალია რო განუვითარდა ბავშვს და იმის ბრალია რომ ის თამბაქოს მომხმარებელია. ბატონო გოჩა, ვახსენეთ მშობელი, მაგრამ აქ მხოლოდ ერთი კუთხე, მამაკაცი არ იკვეთება, როგორც ვიცით, ყველამ შევჯერდეთ. ბავშვს ყავს ორი მშობელი, ზოგადად ესე ხდება. ქალბატონებიც ვახსენეთ, მოდით ვნახოთ რა ხდება, რა სტატისტიკა, ორსული ქალბატონი და თამბაქო, რა ზიანს აყენებს ამ შემთხვევაში ნაყოფი რამე. ზოგადად ქალბატონებში თამბაქოს მოხმარება სადღაც საქართველოში გვაქვს 7%. თუმცა ეს 7% არის გამოკითხების შედეგად მიღებული ინფორმაცია, მაგრამ მოგეხსენებათ არის ასევე ლატენტური მომხმარებლები, რომლებიც ინტერვიუის დროს და განსაკუთრებით საქართველოს შეიძლება არ გაამჟღავნოს თავისი სტატუსი, არ გამოთქვას, ამიტომ როდესაც ჩატარდა ჩვენთან კვლევა აღნიშნული მიმართულებით, ეს კვლევა ითვალისწინებდა ასევე ლაბორატორიულ კვლევას კოტინინის მჟავაზე და ამ კოტინინის მჟავის კვლევის მონაცემებსაც თუ ასე ვთქვათ დავეყრდნობით, არა 7%, არამედ 12% საქართველოს მცხოვრები ქალბატონების არის თამბაქოს მომხმარებელი. საგანგაშოა სტატისტიკა. რა თქმა უნდა, საგანგაშო სტატისტიკაა 12% და მაშინ როდესაც 31% გვაქვს მამაკაცებში, 12% გვაქვს ქალბატონებში, ეს არის კატასტროფული სტატისტიკა და მით უმეტეს თუ იმ სტატისტიკასაც კიდევ ერთხელ გადავხედავთ, რაც უკვე მოგახსენეთ გარდაცვალების შემთხვევებთან დაკავშირებით. სიმსივნური დაავადებების განვითარების რისკი, ვთქვათ, იგივე საშვილოსნო სიმსივნეები ქალბატონებში, რომელიც ძალიან მომატებულია, საგრძნობლად მომატებულია, გითხარით წეხან უკვე 14%-ში ადგენს ფილტვის სიმსივნით გარდაცვალების შემთხვევები. ეს რა თქმა უნდა კატასტროფული მონაცემებია. და პლუს ამას კიდევ და კიდევ გვეუბნებით, რომ ეს არის ერთი მხარე ამ პრობლემის და მეორე მხარეა, რომ ჩვენ ამით მოდურს ხვდიდით თამბაქოს მოხმარებას და უკვე ბავშვები ადრეულ ასაკში 12, 13, 14 წლის ასაკში იწყებდნენ გასინჯვას. თუმცა საშუალო ასაკი იგივე კვლევის მიხედვით სადღაც 18 წლიდან უკაცრავად 18 წლიდან არის საშუალო ასაკი თამბაქოს მოხმარების დაწყების საქართველოში. თუ კი ვიტყვით ბატონო გოჩა, დანაკლისით თუ ვინმეს გადაუწყვეტია თამბაქოს მოხმარებაზე თქვას უარი, რა ალტერნატივებით შეიძლება ჩანაცვლდეს ის სიამოვნება, რასაც ადამიანები ამ დროს განიცდიან? თუ ესეც ყველაფერი ინდივიდუალურია და თავად უნდა იპოვონ გამოსავალი. თამბაქოს მოხმარება ეს არის ქსევითი დამოკიდებულების ერთ-ერთი ფორმა. ეს არის დამოკიდებულება. ისე როგორც ვთქვათ, ნარკოტიკის მიმართ და შეიძლება კონდეს ადამიანის დამოკიდებულება, ასევე უყალიბდება თამბაქოს მიმართ. მხოლოდ ერთი უპირატესობა აქვს ამას ნარკოტიკის დამოკიდებულებისაგან განსხვავებით ის, რომ ის არ იწვევს ფიზიკური დამოკიდებულების ფორმებს და ვითარდება ესე ვთქვათ სოციალური ქცევით იწყება, შეიძლება განვითარდეს ფსიქოლოგიური დამოკიდებულება, ზოგ შემთხვევაში რჩება და სასრულებს ასე ვთქვათ განვითარება სოციალურ ფაზაში, სოციალური მომხმარებელი შეიძლება დარჩეს ბოლომდე ადამიანი და პრინციპში აი ეს ეტაპები განვითარების რომ გადავხედოთ, ვთქვათ, ზუსტად იგივე ნაბიჯები უნდა გავიაროთ იმისთვის, რომ გადავლახოთ. ნაცვლებაზე მე ვიტყვი, რომ არ არის მართებული, რომ ვიფიქროთ ჩვენ რაიმე ერთი ვთქვათ ქცევითი დამოკიდებულების, მეორე ქცევითი დამოკიდებულებით ჩანაცვლება. ეს ორივე პრობლემაა ადამიანისთვის. ადამიანმა თუ მას უნდა რომ ჯანსაღი იყოს როგორც ფსიქიკურად, ასევე ფიზიკურად, მან უნდა შეეცადოს, რომ დაძლიოს ნებისმიერი ტიპის დამოკიდებულება. ეს იქნება თამბაქოს მოხმარება, თამაშზე დამოკიდებულება, ნარკოტიკზე მოხმარება თუ ასე შემდგომ. ნებისმიერი დამოკიდებულების ფორმა უნდა იქნას დაძლეული და მაშინ ხარ შეძლიერი პიროვნება, როდესაც ამას ახერხებ. და სულიერადაც არ არის ძნელი თამბაქოს დამოკიდებულების დაძლევა, თუ კი ჩვენ გადავლახავთ აი ქცევით გარკვეულ ფორმებს, რომელიც გვიბიძგებს ჩვენ თამბაქოს მოხმარებისკენ. აი მაგალითად ადამიანი რა დროს ეწევა, ბევრისგან გაგიგონიათ ალბათ, რომ იცი რა, დასალევში ვერ ვანებებ თავს. დასალევში, როდესაც სუფრასთან, ესე იგი, მას აქვს ეს კონკრეტული რაღაც ქცევითი შეჭიდულობა ამ თამბაქოს მოხმარებასთან, როდესაც სუფრასთან ხდება, იქ რაღაც გარკვეული სუფრაზე არსებული პაუზები უნდა რომ შეავსოს თამბაქოს მოხმარებით. როდესაც შეგიძლია ეს შეავსო რაღაც თემაზე საუბრით, დიალოგით მეგობართან, რაღაც შტაბეჭდილებების გაზიარებით და ასე შემდგომ 1000 რამე ცეკვით, სიმღერით, გართობით
კეთილმეგობრობით შეავს ეს რაც თამბაქოს პაუზით გინდა რომ შეავს ბატონო გოჩა ძალიან ბევრი რამ ვისაუბრეთ მოდურ ტენდენციებზე და ძალიან მოდურია დღეს ესე რომ ვთქვათ თამბაქოს ჩანაცვლება ელექტროსიგარეტის ასევე იგრძალება როგორც თამბაქო. ვთქვათ კიდევ ერთხელ ვშურფეს ტელემაყურებლებს რომ აკრძალების სიაში არა მხოლოდ თამბაქო არამედ ელექტროსიგარეტი თუმცა ძალიან ბევრი რამ თქმულა ელექტროსიგარეტის უკუჩვენებებზე ნუ რას ვერჩევთ ადამიანებს ვინც ახლა ელექტროსიგარეტს მოიხმარენ ელექტროსიგარეტის ესე მოხმარებაც ანალოგიურ პრობლემას წარმოადგენს როგორც თამბაქოს მოხმარება აქ შეიძლება ვთქვათ ის რომ აქაც ისევ და ისევ თამბაქოს ინდუსტრიამ ძალიან კარგი მარკეტინგული გათვლა გააკეთა როდესაც ელექტრონული სიგარეტის შემოგთავაზე ნამდვილად შეიძლება აქტუალობა გამოხატოთ მათი ასე ვთქვათ კრეატიულობით და მიდგომებით მარკეტინგული მიდგომებით ნამდვილად და ძალიან ნებისმიერი სახის მიგდება დასაფასებელი ეს მარკეტინგული ხრიკი იყო ალბათ ასევე რამე თუ იგივე თამბაქოს პროდუქციის შემცველია ძირითადად ეს ნივთიერებები რომელიც გამოიყენება ელექტრონულ სიგარეტში და ანალოგიურად ასევე მავნებელია ადამიანის ჯანმრთელობისათვის უბრალოდ მას არ აქვს სუნი შემაწუხებელი შესაბამისად აი ეს იყო სწორედ ის გათვლა პასიური მწველი არ ღიზიანდება გვერდით პასიური მწველი არ ღიზიანდება თუმცა ის პასიური მწველი ასევე განიცდის ამ გამონაბოლქვის მავნე ზეგავლენას როგორც ჩვეულებრივი თამბაქოს მოხმარების პასიურმა მწველმა არ იცის იმიტომ რომ სუნი არ აქვს და ეს შეგრძნება არ აქვს ძალიან საინტერესოა. დავუბრუნდეთ კვლავ ვიდრე დაგამშვიდობებით კანონს, რომელიც ძალიან მალე შევა. ხომ არ ფიქრობთ, რომ ეს დატვირთვა, რომელიც ბარ რესტორნებს ემუქრება, იკრძალება აგრეთვე მოწევა თამბაქოს მოხმარება ეგრეთ წოდებულ სამარშრუტო ტაქსებში. ანუ ხوار გამოიწვევს რაიმე ქაოს და მზად არის ქართველი ერი, რომ ამ ყველაფერს შეხვდეს ისე როგორც გვეკადრება და უნდა იყოს. კი, უნდა შევხვდეთ და ამისათვის ვაკეთებთ ყველაფერს. აი დღევანდელი გადაცემაც ალბათ მიძღვნილია სწორედ იმისათვის, რომ წინასწარ სანამ ეს აკრძალვები ძალაში შევა მოსახლეობას მიეწოდოს შესაბამისი ინფორმაცია. ეს ერთი, მეორე. კარგი მაგალითია და ალბათ ყოველთვის უნდა გამოვიყენოთ ღვედის თევა მძღოლებისათვის, ხო? არავინ არ იკეთებდა ღვედს, ყველა ისე მოძრაობდა, მაგრამ როდესაც ამან შევიდა კანონში, რომ აუცილებლად და მოყვა ამას შესაბამისი სადამსჯელო ღონისძიებების, ფინანსური სანქციების თვალსაზრისით, შვენივრად ეხა მიჩვეულები ვართ, მაგალითად მე ზოგჯერ უკანასი სავარძელზეც რო ვჯდები მანქანაში, იქაც კი ვიკეთებ ღვედს და ყველა მივეჩვიეთ ამის გაკეთებას. ანალოგიურად, აბსოლუტურად და აქვე გეტყვით ერთ რაღაცას, რომ 31% სხვა იმ წეველებიდან, რომელიც 31%-ია დღეს საქართველოში, როგორც აღნიშნეთ, მომხმარებელი თამბაქოსი, მათგან უმეტესობა დაახლოებით 70-72%-ზე მეტი თვლის, რომ თამბაქოსაგან თავისუფალ გარემოში უნდა ვიცხოვროთ. ის მომხრია ამ კანონმდებლობის. თვითონ მომხმარებლებზე მაქვს საუბარი, რომ უმეტესობა მათგანი უჭერს მხარს ამ აკრძალვებს და უჭერს მხარს, რომ არ იყოს მოწევა თქვა დახურულ სივრცეში. ეხლა მაინც კიდე გავაკეთოთ მოკლედ, რომ მაყურებელის ბოლომდე აუხსნათ, ესე იგი სად იკრძალება, ხო? ეს არის ყველა ტიპის შენობა ნაგებობა, რომელიც არის დახურული ან ნახევრად დახურული 50% მაინც არის თქვა როგორც თავიდან აღნიშნეთ, შენობის დახურული, ასევე ყველა სატრანსპორტო საშუალება გარდა ტაქსებისა და კატერის. ყველა მათ შორის სამარშრუტო ტაქსი, ავტობუსები, ტროლეიბუსები, ტრამვაი, თქვათ იგივე საზღვაო ტრანსპორტი იქნება ეს თუ საჰაერო ტრანსპორტი. ყველგან აკრძალული. ახლა როგორ უნდა გატარდეს თქვათ ეს ღონისძიებები და რა უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ ეს აიგზავნოს. აი მაგალითად ყველამ ჩვენ მაგალითად თქვენმა დაწესებულებამ უნდა შეიკრიბოთ და გამოყოთ ერთი ლიდერი. ვიღაც თქვა თქვენ დაწესებულებაში, რომელსაც დაევალება თქვენს დაწესებულებაში ამ საკითხების კონტროლი. მან უნდა შეიმუშაოს თქვა სტრატეგია, სად უნდა განთავსდეს ამგზალავი ნიშნები, როგორი უნდა იყოს ეს ნიშნები, როგორ უნდა თქვენთან მომსვლელ სტუმრებს რომ უნდა განემარტოს, რომ თამბაქოს მოხმარება არ შეიძლება, მან უნდა აკონტროლოს ეს პროცესები და ასე შემდგომ. მთელი სტრატეგია უნდა შეიმუშაოს, პოლიტიკა უნდა შეიმუშაოს, თქვა როგორ გავანთავისუფლოთ ნეგატივი თამბაქოსაგან. ესეთი სტრატეგია უნდა არსებობდეს.
რაც შეეხება იგივე მძღოლებს, ჩვენი სისტემა შეიმუშავეთ შესაბამის ამგზავრელ ნიშნებს, იქნება პლაკატები, რომლებსაც მივაწვდით ჩვენ როგორც არესტორნულ ბიზნესის წარმომადგენლებს, ასევე სამარშრუტო ტაქსებს, რომ მათ ჰქონდეთ ეს ნიშნები და გამოიყენონ აღნიშნული ნიშნები თავის ადგილებზე. და ყველა, ვთქვათ, იგივე სამარშრუტო ტაქსის მძღოლმა უნდა აუგზავნოს. პირადი ავტომობილის მძღოლს რა ბედი არის ამ შემთხვევაში? პირადი ავტომობილის მძღოლს ვერ აუგზავნოს. თავი დარეკავს და იტყვის რომ ეწევა ამ შემთხვევაში. არა, პირადი ავტომობილმა ოჯახმა თვითონ უნდა აუხსნას თავის ოჯახის წევრს, რომ მან არ უნდა მოიხმაროს ოჯახის წევრებთან ერთად თამბაქო და მე ძალიან ბევრი ვიცი მაგალითად რომ არ ეწევიან სახში, გამოდიან გარეთ მოიხმარენ თამბაქოს და ანალოგიურად უნდა მოიხსნათ სხვა საჯარო სივრცეებშიც. და აი სამარშრუტო ტაქსებმაც უნდა აუგზავნონ და გააფრთხილონ. თუ ეს ასე არ იქნება, ამას მოყვება სერიოზული სანქციები, თქვა დაახლოებით პირველადი დაჯარიმება 500 ლარის სახით, მეორადი განმეორების შემთხვევაში საკმაოდ სოლიდური ჯარიმებია და თუ არ უნდა თუ თვითშეგნებებით ვერ მივედით იმ აზრამდე, რომ სამარშრუტო ტაქსში, სადაც საოცარ მდგომარეობაში არის 15 კაცი და მათ შორის არის შეიძლება 10 ბავშვი და ამ 10 ბავშვიდან შეიძლება რამოდენიმე არის, რომელსაც პრობლემები აქვს თან ჯანმრთელობის და თუ ის მძღოლი იმას ვერ აცნობიერებს, რომ არ უნდა მოწიოს ელემენტარულად და არ სხვას არ უნდა მოაწევინოს, ნამდვილად იმსახურებს 500 ლარიან ჯარიმასაც და მეტსაც. კიდევ უფრო ლოიალურია შეიძლება ითქვას ამ შემთხვევაში კანონმდებლობა. და ანალოგიურად იგივე სარესტორნო ბიზნესშიც უნდა ყავდეთ ესე გამოყოფილი ვიღაც პასუხისმგებელი პირი. სარესტორნო ბიზნესი ძალიან კარგად მართავს სხვადასხვა ადმინისტრაციულ დარღვევებს, ხო? აი მაგალითად ვიღაცამ რაღაცა დაამტრია, სკამი გაუტეხა, საფუჭიქა გაუტეხა, მაგიდა დაუმტრია, ამაზე ადმინისტრაციული ღონისძიებებს ხო ატარებენ. ანალოგიური ადმინისტრაციული ღონისძიებები უნდა გატარდეს თამბაქოს მოხმარებაზეც, ოღონდ მას შემდეგ, როდესაც თვითონ ექნება გარემო ისე მოწყობილი, რომ შემოსასვლელებში ექნება განთავსებული ამგზავრავი ნიშნები. მაგიდაზე მაგალითად ხო შეიძლება რომ აი სადაც საფერფლეს დგამდნენ ადრე, იქ დადგან ეხლა სპეციალური თქვათ ამგზავრავი ნიშანი, რომ ჩვენთან არ ეწევიან და თამბაქოს მოხმარება იჯება კანონით, ამადა მუხლით და ასე შემდეგ და ასე შემდგომ. ამას რომ დაახვედრებ კლიენტს, ხო, დამერწმუნეთ, არავის აღარ ექნება დისკომფორტი და პრეტენზია, არავინ არ დაანებებს ჭამას თავს და არავინ არ დაანებებს ქეიფს და დროს ტარებას თავს, მაინც მივა იმ რესტორანში და უფრო მეტი ადამიანი მივა იმ გარემოში, სადაც თამბაქოსგან თავისუფალი გარემოა. ბევრ ბარში და რესტორანში არ დავდივარ, იმიტომ რომ იქ არის თამბაქო. კი ბატონო, აი და თქვენ დაიწყებთ სიარულს, ანალოგიურად დაიწყებს ბევრი სხვა, მათ შორის მეც უფრო მეტად მივალ თქვათ რესტორანში, ვიდრე დავდიოდი, იმიტომ რომ მეც ამ სიამოვნებდა ხშირ შემთხვევაში ის აუტანელი გარემო, რომელიც იყო თამბაქოს ყვავლის გამო შექმნილი. მოკლედ, წარმატება ვუსურვოთ იდეას, წარმატება ვუსურვოთ კანონს, რომელიც ძალიან მალე შევა ძალაში, წარმატება ვუსურვოთ ყველა იმ ადამიანს, ვინც მწეველი ან უბრალოდ პასიური მწეველია, დავიცოთ ყოველთვის ერთმანეთის ინტერესები და ვისწავლოთ ერთმანეთისთვის ანგარიშის გაწევა. ეს არის ალბათ ის მოტივები, რომელიც ჯამში ერთიან ბედნიერ და გაბრწყინებული ვერიას მოგცევს. მადლობა მინდა გადაგიხადოთ ბატონო გოჩა ვიზიტისთვის, სტუმრობისთვის, ძალიან საინტერესო იყო თქვენი მოსმენა. ჩემს სურფას ტელემაყურებელს კი ვეტყვილებ 14 საათი 10 წუთი შესრულდა, რაც იმას ნიშნავს, რომ დღეისათვის უნდა დაგემშვიდობოთ დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრის იმერეთის სამმართველოს უფროსი ბატონი გოჩა გიორგიძე იყო დღეს გადაცემის სტუმარი. ჩვენ დაგემშვიდობებით. დიდი მადლობა თუ კი გვიყურებდით ორშაბათიდან პარასკევამდე. წარმატებულ იღბლიან დღეს გისურვებთ, აგრეთვე წარმატებულ უქმებს გისურვებთ და იმაშიც ვარ დარწმუნებული, რომ ორშაბათს აღდგენილი ძალებით, ენთუზიაზმით და მეტი პოზიტივებით შევდგებით ჩვენზე დაკისრებული მოვალეობის შესრულებას. დიდი მადლობა რომ გვიყურებდით, ორშაბათამდე გემშვიდობებით, ნახვამდის.